თითო აქედან გასული ადამიანი უნდა გამრავლდეს, ჩვენი რიცხვი უნდა გაიზარდოს, მოედოს მთელ ქვეყანას და არ უნდა დავტოვოთ არც ერთი ბავშვი ოცნების აუსრულებლად. ძლიერ სწორად. ზევანდელ ღონისძიებას ქვია სახალხო აქცია, რომელსაც ყოველ წელიწადს ვატარებთ. ეს არის 2006 წლიდან ტრადიციულად ქცეული ღონისძიება, სადაც ღებულობს სხვადასხვა კომპანიები, ღებულობს მონაწილეობას კერძო პირები, სკოლა, უნივერსიტეტი, ყველა, ვისაც ფაქტობრივად ამ აქციაში რამე წვლილი შეტანა შეუძლია. ხშირად მიმიღია მონაწილეობა, ჩუქნი იყო სულაც, ასეთ საქველმოქმედო აქციებისთვის და რო იყიდება ეს მიხარია ძალიან და ბედიერი ვარ და ამ შემთხვევაში ნინელის ინიციატივით მოხდა და ფაქტობრივად მთელი გამოფენა ეძღვნება ამ საქველმოქმედო ღონისძიებას და ფონდები ქველმოქმედთა